გადავხოთ მარჯვნივ, ხო? შევიდა ასე წახით აქ და რა ვიცი ის რა თოვლზე სასიარულო ფეხასელი გვაქვს. ახალ ფეხს სასიარულე. ასე ისე და აი შე გაიხარე, არა, კიდე ბევრი უნდა ვიაროთ და მაგით. მადლობა ბიძა, შეგეხარება. მადლობა. ჰარი კილომეტრ ნახევარი არა მაგრამ. არა, უკან უნდა დავბრუნდეთ და მერე მეორე ოფჩაში უნდა გადავიდეთ და მერე კიდე ბაღდადში. ღამე კიდე ფანდრებით უნდა ვიმუშაოთ და ამიტომ ვერ მე უცებ მევიდა. მადლობა უღრმეს. არა ბიძა. სასიარულო რადგან გვაქვს, ცოტა შევინახავ თავს და მაშინ ჩამევიდი. ეუ მადლობა ბიძა, გაიხარე. ჩვენ არაფერი არ გჭირდებათ ესე იგი, ხო? მე რამე შენ გაიხარე. გაიხარეს. მშვიდობა და სიკეთე მოგცეთ ღირსა. პირველ ოფჩაში ვართ. ავდივართ ბატონ ჯიბულისთან, რომელიც აი ბოლო მოსახლე და გზაზე გადმოსულია ესა ხე, წაქცეულია მოკლედ. გასაწმენდია და წიჭირდება ტექნიკა აუცილებლად. ადამიანური რესურსით ამას ვერ გავწვივა. ხო, ახლა რო გვინდოდეს აი ბურდებია. აქ ახლა ასაკოვან ადამიანს რომ მომდეს გადმოსვლა შანსი არ არის რა.